Ռուսეთის ბაზარზე ამსახალწოდების კონფერენცია კომპლექს გვინის სამყაროში დღეს 3 საათზე გამართება. ღონისძიება საქართველოს რუსეთის ეკონომიკური თანამშრომლობის ცენტრის მიერ ორგანიზებული და მას როსპოტრებნაზორთან არსებული ალკოჰოლური პროდუქციის ხარისხისა და უსაფრთხოების კონტროლის კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ვალერი კატუკოვი გაუძღვება. კონფერენციას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს წარმომადგენლები, გვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი და პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობაში ზურაბ აბაშიძე დაესწრებიან. ხარები მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივებს დასახავენ და უკვე ჩატარებულ სამუშაოებს შეაჯამებენ. ამ შეხვედრის მიზანია კიდევ ერთხელ შეაჯამონ განვლილი სამუშაოები, რომლებიც წინ უსწრებდა ქართული ღვინის რუსულ ბაზარზე შესვლას, ის პრობლემები, რომლებიც ამ ეტაპზე გამოჩნდა და მათი გადაჭრის პერსპექტივები. ასევე საუბარი იქნება რუსული ბაზრის დღევანდელი შესაძლებლობების ბოლომდე ათვისებისათვის ჩასატარებელ აუცილებელ სამუშაოებზე, მარკეტინგულ კვლევებზე. მე წარმოადგენ ალკოჰოლური სასმელების ასოციაციას, რომელიც ალკოჰოლური პროდუქციის იმპორტით არის დაკავებული იმ ქვეყნებიდან, რომლებსაც ემბარგო ჰქონდათ დაწესებული. ეს ქვეყნებია მოლდოვა და საქართველო. ასევე ვარ როსპოტრებნაძორის წარმომადგენელი. აქ იმისთვის ჩამოვედი, რომ რუსულ ბაზარზე ქართული ალკოჰოლური სასმელების დაბრუნების საკითხზე ვიმშელოთ. ჩვენ შევაფასეთ, თუ რა პროგრესს მივახციეთ ამ მხრივ და განვითარების რა ეტაპზე ვართ. არის პრობლემებიც, რომელიც აუცილებლად უნდა გადაიჭრას დიალოგითა და გულახდილი საუბრით. ვფიქრობ, ქართული ალკოჰოლური სასმელები რუსი მომხმარებლის განსაკუთრებულ პატივისცემას იმსახურებს.